ხდომას ორი ახალი მინისტრი ესწრებოდა მამუკამდინარაძე ვიცე-პრემიერის და ახალი უწყების სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის რანგში და სულხან თამაზაშვილი როგორც პირველი პოლიციელი. მამუკამდინარაძემ მედიის კითხვებსაც უპასუხა და ის კამპანიაც შეაფასა, რომელიც ოპოზიციამ და კონკრეტულმა ჯგუფებმა მასთან დაკავშირებით სცადეს. ნინი გოგიშვილის რეპორტაჟი. Ministrთა კაბინეტის ახალი წევრების შემადგენლობით დღეს მთავრობის პირველი სხდომა გაიმართა. სახელმწიფოსთვის სამართალდამცავი ორგანოების კოორდინირებულად მუშაობა მნიშვნელოვანია, ამიტომაც ირაკლი კობახიძემ ამ საპასუხისმგებლო გზაზე სახელმწიფო მინისტრსა და ვიცე-პრემიერს მამუკამდინარაძეს წარმატებები უსურვა. დღევანდელი სხდომა პირველი იყო შინაგან საქმეთა ახალი მინისტრისთვის, სულხან თამაზაშვილისთვისაც. სახელმწიფოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ სტრუქტურების გამართული მუშაობა, მათი საერთო კოორდინაციის ეფექტიანი ათასრულყოფა და ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა და ვიცე-პრემიერის თანამდებობა და პიროვნულად ბატონი მამუკამდინარაძე განსაკუთრებულ როლს შეასრულებს, მას მინდა განსაკუთრებული წარმატებები უსურვა. ასევე პირველად ესწრება საქართველოს მთავრობის სხდომას შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი სულხან თამაზაშვილი. მინდა აღვნიშნო მისი ძალიან წარმატებული საქმიანობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე, სადაც ერთი წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა. კიდევ ერთხელ მიულოცავ ბატონ სურაბატარაძეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობის დაკავებას და ბატონ გეკა გელაძეს ჩვენს კოლეგას ულოცავ სახელმწიფო საფრთხეების სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობის დაკავებას. ახალ თანამდებობასთან ერთად მამუკამდინარაძე პოლიტიკურ ცხოვრებასაც დაუბრუნდა. უკვე ახალ რანგში სხდომის შემდეგ მედიის შეკითხვებს უპასუხა და მის მინისტრობასთან დაკავშირებით წამოწყებული კამპანიის ავტორებს მიმართა. ნაცმოძრაობა და მათი NGO-ები უნდა ჩამოყალიბდნენ დამაწინაურეს და დამოქვეითეს. ამ გზავნილის ერთ-ერთი ადრესატი საერთაშორისო გამჭირვალობა. არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობის კრიტიკა დღეს დაიწყო. კრიტიკა დროში დაემთხვა ძალოვანი სტრუქტურების 5 თანამშრომლის დაკავების შესახებ ინფორმაციის გასაჯაროებას. საგამოძიებო უწყებების საქმიანობის კოორდინაცია არ ნიშნავს გადაჭარბებულ უფლებამოსილებას, განმარტა მამუკამდინარაძემ. ჩემი კომპეტენციის ფარგლებში არცადაა მითითებული იმის შესახებ, რომ მე მაგალითად უნდა ვუხელმძღვანელო პროკურატურას, როგორც ისინი ირიბად მიუთითებენ, უნდა ვუხელმძღვანელო თქვათ აუდიტის სამსახურს, არც ამის შესახებ. გადაჭარბებულ უფლებამოსილებებზე როდესაც საუბრობენ, უფრო მეტი კონცენტრაცია არის პრემიერის ხალხში, მაშინ პრემიერის ინსტიტუტი არ უნდა არსებობდეს საერთოდ. არასერიოზულია, როდესაც ცალკეული უფლებამოსილება მისი დავალებით ენიჭება მასთან ერთად განსახორციელებად კონკრეტულ თანამდებობის პირს, ეს არ შეიძლება არც კლასიკური თვალსაზრისით, არც თეორიული და არც პრაქტიკული თვალსაზრისით იმ ლოგიკის განვითარების საფუძველს იძლეოდეს, რომელსაც ავითარებს უბრალოდ ჰაერიდან მოტანილად ამ შემთხვევაში ერთ-ერთი NGO ორგანიზაცია. გუშინდლამდე მათი PR კამპანია სხვა მიმართულებით იყო, რომ თითქოს რაღაც ფორმალური თანამდებობა იყო მხოლოდ და დღეს უკვე გადაეწყნენ სხვა მესიჯზე. მინისტრთა კაბინეტამდე კი სუსის ხელმძღვანელის პოზიციაზე ყოფნის დროს მისი ხელმძღვანელობით უწყებამ არაერთი საქმე გამოიწია. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული კამიტის საქმე. აბსურდულობის ხარისხი იყო ძალიან მაღალი, როდესაც მე პირადად და სახელმწიფო საფრთხეების სამსახურის გამომძებლები გაერკვნენ დეტალებში. როგორც სუსის ყოფილმა ხელმძღვანელმა საქმის დეტალები კარგად იცის, ამიტომაც ახლა უკვე სახელმწიფო მინისტრის რანგში პოლიტიკური შეფასებისას დარწმუნებულია, რომ საერთაშორისო ასპარეზზე საქართველო წარმატებას მიაღწევს. ამიტზე საერთოდ თავადაც მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ არ შეიძლებოდა სერიოზულად საუბარი, ისინი ამბობდნენ კამიტის შემდგომ, რომ არა კამიტი, მაგრამ ტრიქლორეთილენი, თუ სწორად მახსოვს, იყო ის ნივთიერება, რომელიც ასევე მათი თქმით იყო აკრძალული ცალკეულ ქვეყნებში და ეს იქნა გამოყენებული. და წავაწვდით ესეთ პარადოქსულ ამბავს, რომ არც ერთს მათ შორის, არც ჟურნალისტს, არც NGO-ს წარმომადგენელს, არც სხვას, ვინც ამაზე აპელირებდა, არც BBC-ს და ასე შემდეგ, როგორც აღმოჩნდა, დაგუგლული და დასერჩილიც კი არ ქონდა ამის შესახებ, რადგან ბოლოს აღმოჩნდა, რომ ტრიქლორეთილენი უბრალოდ წყალშიც კი არ ერევა. სამართალდამცავი ორგანოების ეფექტიანად მუშაობა მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრების უცვლელი პრიორიტეტია. ეს მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ხაზგასმით ითქვა.